გთხოვთ, გაეცნოთ უკრაინული პროექტის ინფორმაციას ვიდეოს აღწერის მიხედვით. ეს სპეციალურად შენთვის, როგორ შეგვიძლია ერთად შევცვალოთ ეს მსოფლიო. როგორ შეგვეძლება ყველა ერთად გავმდიდრდეთ და ვებრძოლოთ უსამართლობას, როცა პლანეტის მოსახლეობის 1.99, იანი სიმდიდრის მფლობელია. მხოლოდ ხალხური საერთაშორისო კორპორაცია, რომელიც არის მფლობელების გარეშე კომპანია ბლოკჩეინის საფუძველზე, შეძლებს ამას შეცვალოს. ამ კომპანიის პირველი პროდუქტი არის ფილმი სახელწოდებით ბედის გათავისუფლება. 1 მარტს დაიწყება პროექტის გაშვება ფილმზე Indiegogo-ზე. გამოიწერეთ არხი და გაწვდეთ ბიზნესის, პოლიტიკისა და პროექტის სიახლეებს. მე ერთდროულად ვიბრძვი ამ ბრძოლაში და უკვე 14 წელია რაც ამ პროექტზე ვმუშაობ. თქვენი თითოეული თქვენგანის მონაწილეობის მიხედვით დამოკიდებულია, შევძლებთ თუ არა გაერთიანებას და შევცვალოთ ეს მსოფლიო და დავიცვათ ჩვენი ოჯახები ასეთი ბოროტებისგან, როგორიცაა რუსეთი, კორუფცია, ბანდიტიზმი, ნარკოტიკები.